ძალიან უჭირთ ხალხსა. ისე უჭირთ, რომ აი ენა ვერ გადმოგცემთ. გლეხი მუშაობ მართალია, მაგრამ რას ვიჭერთ ხელში? არაფერ. ღარიბაშვილო, მან რომ მოკალათდი, მაპატიეთ, ბოდიშ გიხდით ივანიშვილო, მაგრამ შენი კუჭის ძღომა ხალხის მშიერი სადამდე უნდა იყოს? უპატრონობაა შვილო, უპატრონობა. ესაა მოსაწონი? ეს არის აქი თუ რომ თავრობა ყავს? ხალხთან კონტაქტში არ არიან. ერთი გაიარე ხალხთან, ნახევი როგორ ცხოვრობს, სულ არაფერი. უთხარი შემოსავალი რა გაქვს? ძალიან ცუდი სიტუაცია. მე მაგალითად უყურებ, რო გამოვდივარ დილას, როგორ იქეკება ნაგავში ხალხი. ეს საქართველოს არ მოსწრებია. ეს არის საშინელება. მაგი მაგონებს აი ძველ ფილმებს ამერიკაში, ამერიკულ ფილმებს, იქ რო ასე იქეკებოდნენ ნაგავში. ვისაც არავინ ყავს საზღვარგარეთ შვილო წასული, მე არ ვიცი როგორ უნდა იცხოვროს იმ ხალხმა და რას აკეთებენ საერთოდ. საშინა, ჩემოსავალი არ არის და ყველაფერს ეცხლის ფასი ადებს. საყოფა ცხოვრება ნივთები, საკვები, რა ყველაფერი, ყველაფერზე მომატებულია ფასი. მგზავრობიდან დაწყებული, საკვებით დამთავრებული. ყველაფერი ძვირი არის. ხრალას რო ვაძლევდი, ესე იგი წამაში დღეს არის სამმაგი ფასი აქვს. ზეთი 14 ლარი ყავს, დღეს 50 ლარია. რა ვიცი, თუნდაც ვიცხოვთ ამით. ყველაფერიც გაძვირდა, შაქარიც, რა ვიცი, ფქვილიც. ტოფელია მუშაობთ, წვალობთ, მართალია წვალება, მაგრამ მაინც საარსებო საშუალება გვაქვს. რა გაძვირდა ყველაზე მეტად? შაქარი, ზეთი, ნუ ყველაფერი. ვინც მაღალ ხელფაზე მუშაობს, იმათვისაც გაზრდილია და ვინც მარტო პენსიაზეა, რა მგონია ჯერ ახლა მომავალ შეიცვალოს მდგომარეობა. ყველაფერი, ფქვილი გინდა თუ რა გინდა, ყველაფერი გამჭირდა. შაქარი გინდა თუ რა გინდა, ყველაფერი.